აღმოსავლური კალენდრით. ყოველი წელიწადი სხვადასხვა ცხოველი თილისმის მფარველობით მიმდინარეობს. 2020 წელს ღორს თეთრი ლითონის ვირთხა ჩაანაცვლებს. ექსპერტები 2020 წელს საკმაოდ საშიშსა და არაერთ მნიშვნელოვანს უწოდებენ. არამხოლოდ იმიტომ, რომ ლითონის სტიქია ცუდად ესადაგება ვირთხას, არამედ იმიტომაც, რომ ეს წელი ნაკიანი იქნება. მოგვიწევს ნეგატიური ენერგიის ხშირად გათავისუფლება. თეთრი ლითონის ვირთხის წელი 2020 წლის 25 იანვარს დაიწყება. ის ამ წელიწადში მოიტანს ღრმა ცვლილებებს ცხოვრების ყველა სფეროში. ამ წელს ადამიანებზე იმოქმედებს ისეთი ფაქტორები, როგორიცაა გონიერება, ეშმაკობა. სწორედ ეს თვისებები ახასიათებს 2020 წლის მფარველ ცხოველს. ასტროლოგების რჩევაა, რომ 2020 წელს რაც შეიძლება მეტი დრო დაუთმოთ საკუთარ თავს, ოჯახს, ურთიერთობების მოგვარებას კოლეგებთან, საკუთარ ჯანმრთელობას. არ უნდა დავივიწყოთ თვითგანვითარებაზე ზრუნვა, იკითხეთ ბევრი, უყურეთ საინტერესო გადაცემებს და ურთიერთობები გქონდეთ ჭკვიან და მოაზროვნე ადამიანებთან. 2020 წლის აღმოსავლური კალენდარი გლობალური გეგმების დაწყობას არ გირჩევთ. ჯობია ადრე დაწყებული გეგმები დაასრულოთ. ტყუპი, ოპტიმისტური წელია თქვენთვის. ახალ ნაცნობებსა და საინტერესო წინადადებებს მიიღებთ. შეიძლება შეიცვალოს თქვენი ოჯახური სტატუსი. სუბუქი წელი გელით. სასურველს მარტივად, ზედმეტი ძალისხმევის გარეშე მიიღებთ. სამყაროსგან სასიამოვნო სიურპრიზებს ელოდეთ. 2020 წლის წარმატებული თვეები აღმოსავლური ზოდიაქოს ნიშნებისთვის ასე ჟღერს. ძაღლის, კურდღლის, ცხენისა და თხისთვის მეტალის თეთრი ვირთხის წელი ყველაზე წარმატებული იქნება. თქვენთვის კარგი თვეებია თებერვალი, მაისი, ივლისი, აგვისტო, სექტემბერი და ნოემბერი. ამ თვეებში მიაღწევთ წარმატებას საქმეებში. სამყარო გიგზავნით პოზიტივს, ჰარმონიას. თავად უნდა გააქტიურდეთ, რომ სასურველს მიაღწიოთ. მოიწადინეთ, რომ გაიუმჯობესოთ დამოკიდებულება საყვარელ ადამიანებთან. ნუ იქნებით ზედაპირულები მათ მიმართ. დრო და დრო უთანხმოებები გელით და ერთმანეთის საიმედოობაზე გამოცდაც მოგინდებათ. ისეთი მომენტები ძირითადად იანვარსა და აპრილში გელოდებათ, როდესაც გექნებათ გაურკვევლობა. 2020 წელი წარმატებული იქნება გველის, ღორის, მამლისა და ვეფხვისთვისაც. თქვენ ცხოვრებაში დაისადგურებს ჰარმონია და უამრავი პოზიტიური მომენტი გელით წლის განმავლობაში. თქვენთვის კარგი თვეებია მარტი, მაისი, ივლისი და დეკემბერი. პირად ცხოვრებაში აღმაფრენის და დაცემის მომენტებიც გექნებათ. ყველა ნეგატიური მოვლენა, რაც თქვენ ცხოვრებაში ხდება, ერთადერთი უარყოფითი გრძნობით არის გამოწვეული. ეს არის ეჭვიანობა. არჩევანის წინაშე დადგებით, ან სასიყვარულო თავგადასავლები, ან მშვიდი სტაბილური ურთიერთობები. საქმეების მიუხედავად, მეტი დრო უნდა დაუთმოთ რომანტიკულ ურთიერთობებს. ძნელახდეგ შემთხვევაში საყვარელი ადამიანის წუწუნს ვერ ასწებით. ეცადეთ დრო და დრო ერთად იმოგზაუროთ. თუ ქორწინება გაქვთ გადაწყვეტილი, მარტსა და დეკემბერში გირჩევთ. გველი, ღორი, მამალი და ვეფხვი დაბადებიდან ლიდერები არიან და კარიერის მიმართულებით ეს განსაკუთრებით გამოიხატება. ამ კუთხით 2020-ში განსაკუთრებით წარმატებული თვეა თქვენთვის მაისი. ივნისში არ აიღოთ არც გასცეთ ვალები. ოლიმპოს აუცილებლად დაიპყრობთ, მაგრამ ბევრი წინააღმდეგობის გადალახვა მოგიწევთ და მაქსიმალური მოთმინება გმართებთ. და რა თქმა უნდა, არ უნდა დანებდეთ. ყოველი დაცემის შემდგომ უნდა ადგეთ და წლის ბოლოს თქვენი ტრიუმფითაც დატკბებით. გველი, ღორი, მამალი და ვეფხვი 2020-ში კარგი ჯანმრთელობით გამოირჩევიან. ყურადღება მიაქციეთ კვების რაციონს და ფსიქოლოგიურ მდგომარეობას. ხშირად ისეირნეთ სუფთა ჰაერზე, წყლის პირას. მოაწყვეთ პიკნიკები ბუნებაში. საკმაოდ ნორმალური წელია ელით 2020-ში დრაკონებს, ხარს, ვირთხას და მაიმუნს. 2020 წელს თუ საკმარისი თანხა დააგროვეთ, ახალი წლიდან სიფრთხილე გმართებთ, რომ შეინარჩუნოთ თანხა და არ დაკარგოთ თაღლითების და უბედური შემთხვევების შედეგად. თქვენთვის კარგი თვეებია მაისი, ივნისი და აგვისტო. პირად ცხოვრებაში უნდა აკონტროლოთ ემოციები, ეჭვიანობა დაუშვებელია. ასევე დაუშვებელია საყვარელ ადამიანებთან კონფლიქტში შესვლა. ახალი ურთიერთობების დასაწყებად და ქორწინებისთვის თქვენთვის კარგი თვეებია იანვარი, თებერვალი, სექტემბერი და ნოემბერი. თუ გსურთ საყვარელ ადამიანთან ურთიერთობა აწყოთ, ხშირად წადით კომპრომისზე, ნუ გაჯიუტდებით. გამოავლინეთ მოთმინება და ბევრ გაურკვევლობასაც აირიდებთ თავიდან.
დაგროვილი თანხა ეცადეთ შეინარჩუნოთ, განსაკუთრებით არ გარისკოთ ბიზნესმენებმა. Ნუ დაიწყებთ ახალ საქმეებს და ნუ გააფართოვებთ ბიზნესს. Дракон's харс виртхаса და მაიმუნს ჯანმრთელობასთან დაკავშირებული სერიოზული პრობლემები არელით. Საფრთხეა მოსალოდნელი მეტალის ბასრის საგნებისგან. 2020 წელს ნანატრი შეხვედრა გელით საინტერესო ადამიანებთან. ის შეიძლება გახდეს თქვენი დამრიგებელი გურუ. დახმარების ხელი გამოგიწოდოთ თქვენთვის რთულ პერიოდში. დახმარების წყალობით ადვილად გადალახავთ სირთულეებს და გამარჯვებასაც მოიპოვებთ. Ავით მიზანდასახულები და მთავარზე ორიენტირებულები.